bar dans moi tous les médecins pour tout l'obisba. Mais ça ne marche pas. Qu'est-ce que je ne sais pas pour le faire? Si la salle pour le bébé, vous ne m'y n'avez pas avec ça. Si la salle, sinon ne veut pas. Ჭუჭელი ვერ ირეცხება ისე როგორც საჯირო არის, არც ვერ ირეცხება ისე როგორც საჯირო, ბავშვები ვერ იბანება ისე როგორც საჯირო. არის ორსული ხალები, არის შვილბავშვიანები და არიან საშინელ მდგომარეობაში ერთი სიტყვით. ბავშვებს არ აქვთ არც საჭმელი, არც ასმენ და ამავე დროს არც სისუფთავე. არ არის აქ მოწესრიგებული სველი წერტილები და არ არის არაფერი აბსოლუტურად. ხელისუფლება ამბობს იმას, რომ ჯერჯერობით არ აწერებს ხელს იმაზე, რომ გამოასახონ აქედან ეს რამდენიმე ოჯახი, მაგრამ ჯერჯერობით პირობას ვერაფერს ვერ გვაძლევს იმისას, რომ სადმე შეგვასახლებენ და რამეს საშუალს გაგვიხერხებენ. შეხედეთ ამ მდგომარეობას. Мама агерцев 7 პოლზეც. აგეგონეს რომ მარტო და ერთილები და იყოს რა. ამას გამე პოლზე ვაგებ. რა ცხად როს გი. ასე ვარ გაუძლებს. დენია ხანი არა. წყალი ახანი არა. წყალი მოდის კვირა შეხეთ. წყალს გაუძლებს, მაგრამ გაზი არა აქვს. გასრავში ვარ დენი იყოს. მეტი რა უნდა გავაკეთოთ ახან? რა გავაცხოვროდეთ? მაგრამ აფთან ახ. იყვნენ მოსულები როგორ არა. სოციალურ დაზღვევიდან აგენტი მომიდა და რომ მივაკითხე თითქოს მე პასუხითნებაო რომ მივედი კი იმავდები ცოტა რა თქმა უნდა იმას კარგი უწერია რომ არაფრის სიგი არ ამა ქართულად მაგრამ თბილისიდან მოიდაო ამდენი 8000 რაღაცა დახმარება უნდა ვერ აგეკუთი სოციალურ დაზღვევას მე რომ მითხარ იმას მის მიმართო შულა მე რატო არ მეკუთვნა აქ ზოგიერთი დაენიშნა მე უთხარ და მე რატო არ დამენიშნა თქვა ასე მითხრა მე მიმართე თბილისში და თბილისში დაწერე შულა მაგის თანხები არ ამა მერთან შევედი და ჯერ დათოსან შევედი ვისმულებ და რას ერჩიო ხავსო აკანიო იგიო მეს კერძო უთვე სახლატო ჩვენ რატო მიეცე სხვასო დათო მითხა ჩვენ მარწმუნებულები სახმართველი მე მერთან შევედი მე მომითხა წადიო იმაში მოგცემო რაფი სამიმაში გუმად შემოწავა მე ხა საცხენი იქნე მიეცე და მე გეიცი რა შეიძლება? არაფერი. არ შეიძლება არაფერი არ მაქვს მაინც. ასე ცობი მაინც. ასე ძინობს. არ დაება და არაფერი მაინც. არ დაება და. ასე ვარი შე. არაფერი შეობა ამასე რა. ძება ხვაბერ წყალი არაფერი არის მაინც რა. არ დაება, არ დაება, არაფერი მაინც. ყული დიდი ხარ ისე ელაპარიკი, რატო დიდი? там შეიძლება წრეს შემიაჩინებული ყველაფერი მე ხვიდი წელია გერმანიაში კინდგარაში გარაში წავედი სამე მქონე სადაც კინდგარაში ვარ იყო შვიდი წელია ასე წამომყოლე თუდა დღეში შემდეგა შეჭარ მაგარა ბელი არ დაინტერესდება ჩემო მუნიციპალიტეტი ექსტა მოძახი არ ხედავ ეგი ხედავ და მაგის წინ მეკაგე სამდელთა გიყოლახ მერიაში მე კინიზარაში ბოჭერეთში ბინადრე თადა აიჩაფუთებ მაგარი და ისე თქვი ახა ილავარი სამდელთა და მეცხრე და გაყმაყობილებ მე თუ მოგდი მე რა თქვი გაყმაყობილებ სამდელთა გიყოლახ მერია მიოჯახ დაქცეულება ვერ გააკეთენ ჩემი საქმე ვერ იმართნე და